სასტუმრო ჰოლიდეინში 11 ივნის ჩატარდა ღონისძიება თემაზე კოლოსტი ასაკობრივი ცვლილებებისა და სხვადასხვა გენეზის ნაწიბუროვანი ქსოვილების საკორექციოდ. ღონისძიებას ესწრებოდნენ პლასტიკური ქირურგები და ექიმ ინექციონისტები წამყვანი კლინიკებიდან და ესთეტიკური ცენტრებიდან. კოლოსტი არის უნიკალური პროდუქტი, რომელიც იწვევს სტიმულაციას და ქსოვილების რეგენერაციას. პრეპარატი დაფუძნებულია ბუნებრივ კოლაგენზე, რომელიც ზრდის ქსოვილის რეგენერაციის პროცესს და კაში გამოსამუშავებელი კოლაგენის ბოჭკოთა რაოდენობას. ყავს მოწვეული სტუმარი, ქაბატონი ანასტასია რამაშკინა, რომელიც არის მედიცინის მეცნიერებათა კანდიდატი, დერმატოვენეროლოგი, დერმატოკოსმეტოლოგი და ყველაზე მთავარი აქ ის არის და საინტერესო, რომ უშუალოდ ამ ჩვენი პროდუქციის კოლოსტის წარმოებელი კომპანიის სამედიცინო მრჩეველი გახლავთ, ამიტომ სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ ვიფიქროთ, რომ საინტერესო იქნებოდა მისი ჩამოსვლა, მისი აზრის და მისი გამოცდილების გაზიარება ჩვენთვის. პრეპარატი უკვე 20 წელი არსებობს. პირველად ქირურგიაში გამოიყენეს ცუდად შეხორცება ჭრილობებზე ქსოვილების რეგენერაციისთვის. პრეპარატმა მალე წარმატებით დაიმკვიდრა თავი მედიცინის სხვადასხვა სფეროებში, განსაკუთრებით ესთეტიკურ მედიცინაში, როგორც ასაკობრივი ცვლილებების, ნაწიბურების, სტრიების სამკურნალო და საკორექციო საშუალება. კოლოსტი ახალი თაობის პირველი ტიპის კოლაგენის პროდუქტია, რომელიც შესაძლებლობას იძლევა გაუმჯობესდეს კანის სტრუქტურა, უბრუნებს მას ჯამრთელ და ახალგაზრდულ იერს. მინდა მოგიყვეთ ჩვენს არაჩვეულებრივ ღონისძიებაზე, რომელიც პრეპარატ კოლოსტს მიეძღვნა. კოლოსტის მეშვეობით ჩვენი კანი დიდხანს ინარჩუნებს ახალგაზრდულ იერს. კანი ხდება გლუვი, ებრძვის ნაოჭებს, რომელიც ყველა ჩვენგანს ასე გვაღელვებს. დღეს ჩვენ ვისაუბრეთ იმ მეთოდზე, რომლითაც შესაძლებელია მისი გამოყენება. კოსმეტოლოგებმა ერთმანეთს გავუზიარეთ სიახლეები, რომელიც ამ სფეროში დაგროვდა. გავათამაშეთ პრიზები და შეიძლება ითქვას, ძალიან კარგად გავატარეთ დღე. მინდა ყველა კოსმეტოლოგს მადლობა გადავუხადო ღონისძიებაში მონაწილეობისთვის. კოლოსტი ყველაზე მაღალი კონცენტრაციის საინექციო კოლაგენია ყველა სხვა საინექციო კოლაგენის პროდუქტებს შორის და მას ანალოგი არ აქვს. კოლოსტი აქვს სხვადასხვა ფორმები: კოლოსტი 7%, კოლოსტი 15% და კოლოსტი მიკრო, რომელიც შედარებით ახალ პროდუქტს წარმოადგენს და ძირითადად ესთეტიკ მედიცინაში გამოიყენება. კოლოსტის პრეპარატის შესახებ ვიცოდი და მაინტერესებდა სემინარის მოსმენა, რადგან ჩვენ როგორც პლასტიკურ ქირურგებს ხშირად გვიწევს შეხება ნაწიბურებთან, განსაკუთრებით ჩვენი პაციენტებისთვის მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება ნაკლებად შესამჩნევი იყოს ნაწიბურები ოპერაციის შემდგომ. მოვისმინე სემინარი, ძალიან საინტერესო იყო და მივიღე კარგი და საინტერესო ინფორმაცია აღნიშნულ პრეპარატთან დაკავშირებით. წარმოებელი კომპანია სულ მალე სიახლეებს შემოგთავაზებს, მათ შორის ფილერს სახელწოდებით მირაკოლი, რომელიც როგორც პრეპარატ კოლოსტის საქართველოში წარმდგენები ვარაუდობენ, ქართულ ესთეტიკურ მედიცინაში მალე დაიმკვიდრებს ადგილს.